მოგესალმებით, ძვირფასო ძმებო და დებო, ძვირფასო საზოგადოებო და გამოვხატავთ ჩვენს ღრმა შეშფოთებას ხელოვნურ ვირუსთან და მასთან დაკავშირებულ უკვე იძულებით ვაქცინაციასთან დაკავშირებით. დიახ, მე არ მეშლება, რადგანაც ჩვენ გვიკავშირდება უამრავი ადამიანი, მოდიან პირადად გვესაუბრებიან ეს ხალხი, ასევე გვიკავშირდებიან ტელეფონით და გვატყობინებენ, რომ მათ სამსახურებში, კერძო სამსახურებში თუ სახელმწიფო სამსახურებში ხდება ირიბი თუ პირდაპირი იძულება ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ჩვენ არაერთხელ გამოვხატეთ ჩვენი პოზიცია საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ, სასულიერო პირებმა, ზოგადად საერო პირებმა, პროფესიით ექიმებმა, იურისტებმა, რომ დაუშვებელია მოუმზადებელი ვაქცინის გამოუცდელი ვაქცინის გამოყენება და მით უფრო იძულება ადამიანისა, რომ აიცრას. ამასთან დაკავშირებით არაერთი საეკლესიო მოღვაწე თუ საერო პირი გამოხატავს თავის პოზიციას და მე მინდა ერთ-ერთი მათგანის კერძოდ ათონელი ბერის დამასკინეს წერილიდან გავაკეთო ამონარიდები, რომელიც ასევე წუხს გამოხატავს შეშფოთებას საბერძნეთში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთში მეორდება საქართველოში. ფაქტიურად ის, რაზედაც საუბრობს საბერძნეთის მაგალითზე, ეს არის უკვე დღესდღეობით ასახული საქართველოს ჩვენი ქვეყნის სინამდვილეში. იგი ამბობს, ბატონი ნიკოს ანტონიადი, პროფესიით იურისტი, ერთ-ერთი უდიდესი მებრძოლია თანამედროვე ელექტრონული და ციფრული რევოლუციის წინააღმდეგ, რომელიც მიმართულია მსოფლიოს ყველა ხალხის წინააღმდეგ. მოყავს რა კონკრეტული და უდავო მტკიცებულებები, ის ყოველ დღე გვიჩვენებს თუ რა არაადამიანური სამუშაოები ხორციელდება საბერძნეთის საავადმყოფოებში, აი ყურადღება მივაქციოთ ამას. რომლებსაც ის სასაკლაოს უწოდებს. რა სასაკლაოა ეს? როდესაც პაციენტი საავადმყოფოებში მიხავთ სამკურნალოდ, ექიმებისა და ექნების ბრიგადა იღებს გადაწყვეტილებას ტრაქეოსტომიის ინტუბაციის შესახებ, ტრაქეაში მილის ან კანულის შეყვანა ფილტვების მექანიკური ვენტილაციისათვის. რის შედეგადაც მკურნალობა ჭიანურდება. ქრისტიანმა ჟურნალისტმა ლამბროპულოსმა გამოაქვეყნა სტატია თამამი მხილებებით და იგი ამბობს, ირკვევა, რომ ზოგიერთი ექიმი ჩვენი დაუსრულებელი რეპუტაციის მქონე მთავრობისაგან, ჭყალებში დაუსრულებელი რეპუტაციის, იღებს 28,000 ევროს თითოეული ინტუბაციისათვის და 34,000 ევროს თითოეული ტრაქეოსტომიისათვის. სამწუხაროდ აქამდე არ მიღებულა არც ერთი გამოხმაურება და არც ერთმა ადამიანმა არც კი სადა დოკუმენტურად უარეყო ბატონი ლამბროპულოსის ეს განცხადება. ბნელი ძალების წარმომადგენლებმა არაერთხელ აღიარეს, რომ ბერძენი ხალხის მართვა არ არის ადვილი. უნდა ითქვას, რომ ასევე ქართველი ხალხის მართვაც არ არის ადვილი. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ეხება მათი ახალი მსოფლიო წესრიგის მონურ პროგრამირებას. ისინი დარწმუნებულნი იყვნენ, რომ მსოფლიო პანიკის შედეგად მილიონობით ადამიანს უბიძგებდნენ ვაქცინაციისაკენ, ხოლო ბილ გეიტსი, კისინჯერის კიდევ ერთი მოკავშირე, მსგავსი გეგმებით ხშირად და ერთმნიშვნელოვნად აცხადებს თავის სასიკვდილო პროექტების შესახებ, მიმართულს მათი საერთო მიზნის მისაღწევად, მსოფლიოს მოსახლეობის 15%-ით შემცირება. ევროკავშირის 10-მდე ქვეყანამ შეწყვიტა ვაქცინების გამოყენება ვაქცინირებულთა შორის სიკვდილიანობის არაერთი შემთხვევისა და ათასობით გვერდითი გამოვლენის გამო. ეს წერილი დაწერილი აპრილის თვეში ზოგიერთმა ევროკავშირის ქვეყანამ ალბათ კვლავ და კვლავ ზეწოლისა და წნეხის გამო აღადგინა ისევ ვაქცინაციები. ფიქრობ, მსხვერპლის კონკრეტული რაოდენობის მოყვანა ზედმეტია, რადგან ის მუდმივად იზრდება. სტატისტიკის თანახმად, მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებში ერთ კვირაში 5,000-მდე ადამიანი გარდაიცვალა AstraZeneca-სა და Pfizer-ის ვაქცინებით.
და ეს იმ დროს, როდესაც სხვადასხვა გვერდითი ეფექტი დაზარალებულთა რაოდენობამ 160,000-ს მიაღწია. ევროსაბჭოს წევრი ქვეყნების საბჭოს ოფიციალური გადაწყვეტილებით რეკომენდირებულია ვაქცინის არასავალდებულო ნებაყოფილობითი გამოყენება. დღეს ვიგებთ, რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანაში ვაქცინა პრაქტიკულად სავალდებულო გახდა. ვინც არ გაიკეთებს აცრას, მეორე ხარისხოვან ადამიანად ჩაითვლება და პირადად ცხოვრებაში მრავალ შეზღუდვას დაექვემდებარება. განა ეს აბსურდი არ არის? იმ დროს, როდესაც ჩვენს გარშემო მრავალი ადამიანი იღუპება ვაქცინებისაგან, სხვები კი იტანჯებიან და განიცდიან პრობლემებს გადაადგილებასთან და ფიზიკურ ხელშეუხებლობასთან დაკავშირებით, თავად ბერძნები, მართლმადიდებლები, ჯანდაცვის მუშაკები, ეკლესიის მსახურები თუ სახელმწიფოს წარმომადგენლები ყველანაირად მოუწოდებენ ვაქცინაციისაკენ და მას წარმოაჩენენ როგორც შესანიშნავ საშუალებას გადამრჩენს ჩვენი ჯანმრთელობისა და სიცოცხლისა. სამწუხაროდ იგივე მოვლენებთან გვაქვს ჩვენ საქმე დღესდღეობით საქართველოშიც. მე მინდა სიტყვა გადავცე ჩვენს მამებს, რომელთა საერო განათლება არის სამედიცინო, ისინი პროფესიით ყოფილი ექიმები ბრძანდებიან და ისინი მოგვიყვებიან თავიანთ მოსაზრებებს და გაგვესწრებიან იმ დოკუმენტალურ მასალებს, რომლებიც არის ასახული ინტერნეტ სივრცეში მოცემულ მოვლენასთან დაკავშირებით. მოგესალმებით. ვიდრე ვაქცინაციასთან და მის ნებაყოფილობასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, მინდა რომ საზოგადოებაში ვახსენო მიმდინარე წლის თებერვალში გამართულ საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიის სინოდის განჩენებიდან ორიოდი ამონარიდი, რომელიც უშუალოდ ამ თემას ეხება. თუ რას თხოვს და რამის სუგზავნის, როგორც საზოგადოებას ასევე ხელისუფლება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. მივესალმებით იმ ფაქტს, რომ COVID პანდემიასთან დაკავშირებული ვაქცინაციის პროცესი გამოცხადდა როგორც ნებაყოფილობითი და არასავალდებულო. ეს მეტად მნიშვნელოვანია მით უმეტეს დღეს, როდესაც ვაქცინა ახალი შექმნილია და მის შესახებ სხვადასხვა ქვეყნის ჯანდაცვის სპეციალისტებსაც განსხვავებული მოსაზრებები აქვთ. შევნიშნავთ იმასაც, რომ ნებისმიერი ადამიანი შევიწროების, შეურაცხყოფის ან დევნის ობიექტი არ უნდა გახდეს, როგორც აცრის, ისე აუცილებლობის შემთხვევაში. ეს გახლავთ ჩვენი ეკლესიის სინოდის განჩენებიდან ამონარიდი. აქ უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ვაქცინის ნებაყოფილობასთან დაკავშირებით საკუთარი განაცხადები უკვე გააკეთეს როგორც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა, ასევე გაეროს გენერალურმა მდივანმა. მაგრამ მიუხედავად ამ ადამიანების მიერ ესეთი დეკლარირებული ვაქცინაციის ნებაყოფილობის შესახებ განცხადების მომენტი, მიუხედავად ამისა, მაინც მიმდინარეობს ძალდატანება ვაქცინებთან დაკავშირებით. მთელ მსოფლიოში, სამწუხაროდ უკვე ჩვენს ქვეყანაშიც დაიწყო. რაც შესაბამისად იწვევს საკმაოდ მწვავე რეაქციას და პროტესტებს მრავალ ქვეყანაში. ადამიანების გარკვეული ნაწილი იკეთებს ვაქცინას. შემდეგ ისევ ავადდება. აი ამ წუთში მაგალითად ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ პირდაპირ ვიტყვით კლინიკასაც. წმინდა მთავარანგელოზ მიქაელის სახელობის კლინიკაში. მოთავსებულია ერთ-ერთი მედიკოსი, რომელმაც თავის დროზე რამდენიმე თვის წინ გადაიტანა ეს ინფექცია, COVID ინფექცია, შემდეგ ჩაიტარა ორჯერადი ვაქცინაცია და ამჟამად მოხდა მისი რეინფიცირება. ხელთავიდან დაინფიცირდა COVID ინფექციით და მკურნალობს კლინიკაში. მას რა საჭირო იყო ვაქცინის გაკეთება? და საკითხი ისმის ასე. არაერთი შემთხვევა. მე ერთი კონკრეტული შემთხვევა ვთქვი. თუ კი ვაქცინაციის შემთხვევაში არ ვარ დაცული შემდგომი ინფიცირებისგან. ანუ იმისაგან რომ მე არ დაემართოს COVID. თუ კი ვაქცინაციის შემთხვევაში არ მცირდება კონტაგიოზურობა, ანუ კვლავ ვარ მე გადამდები, ანუ გამავრცელებელი COVID-19 ვირუსისა. თუ კი ვაქცინაციის შემთხვევაში
მე არ ვარ გარანტირებული, რომ ჩავამეყალიბდება იმუნიტეტი COVID ინფექციის საწინააღმდეგოდ. და ასე შემდეგ, თუკი. მას რატომ გვაძალებენ ნაცრას, ის მის ასე კითხვა. და ეს შემთხვევით ეს დადატანება საერთოდ ხომ არ ეჩვენება საზოგადოებასაც და ხელისუფლებას. ამიტომ ჩვენ მოვითხოთ, რომ ვაქცინაცია უნდა იყოს ნებაყოფილობით ისევე, როგორც მოხდა მისი დაანონსება თავის დროზე და უნდა შეწყდეს აცრის არმსურველი ადამიანების დისკრიმინაცია, რაც არის როგორც ანტიკონსტიტუციური, ასევე არაკანონიერი ქმედება. რაც შეეხება ახლა უშუალოდ ვაქცინებთან დაკავშირებით და ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ვაქცინებსა და ვაქცინაციასთან დაკავშირებით საზოგადოების არაინფორმირებულობა მეტად დიდია, ხოლო დეზინფორმირების დონე საგანგაშოა და დიდ საფრთხეებს შეიცავს. ამიტომ მოკლედ შევეხოთ თავად ვაქცინებსა და ვაქცინაციის საკითხებს. დღემდე შემოთავაზებული არც ერთი პრეპარატი სამედიცინო ნორმების თანახმად არ წარმოადგენს ვაქცინას. მათი კვალიფიცირება შეიძლება როგორც ექსპერიმენტული გენური თერაპიის პრეპარატებისა. ეს თავად ამ პრეპარატების ანოტაციებიდან თვალნათრევ ჩანს. ვაქცინისადმი მოთხოვნები შემდეგია. უნდა იყოს მაღალი ხარისხის, იყოს ეფექტური, იყოს უსაფრთხო, აყალიბებდეს აქტიურ ან პასიურ იმუნიტეტს, ახორციელებდეს დაავადების პროფილაქტიკას, ახდენდეს დაავადების ლიკვიდაციას. ვაქცინის მიღებით ადამიანის ჯანმრთელობაზე ზიანის მიყენების რისკი არ უნდა აჭარბებდეს მის ეფექტურობას. COVID ვირუსის საწინააღმდეგოდ დღემდე შემოთავაზებული არც ერთი პრეპარატი ამ კრიტერიუმების ერთობლიობას არ აკმაყოფილებს. სამედიცინო ნორმების შესაბამისად ისინი ვაქცინებს არ წარმოადგენენ, თუნდაც იმიტომ, რომ არც ერთი მათგანისათვის არ არის დადგენილი ანტისხეულების დამცავი ტიტრი. ისინი არ ქმნიან მდგრად იმუნიტეტს და გამოუსადეგარნი არიან მკურნალობისა და პროფილაქტიკისათვის. არ არიან ეფექტურნი, ხარისხიანი და უსაფრთხონი ადამიანებისათვის. ვაქცინების შემუშავების დროს არ იყო გატარებული სამეცნიერო ნორმებით მოთხოვნილი ყველა საჭირო სახე და ეტაპი გამოცდისა, ხოლო განვლილ ეტაპებში დაშვებულია აშკარა დარღვევები. ვაქცინის შემუშავების დაწყებისათვის აუცილებელია სუფთა სახით გამოიყოს თავად ვირუსი და დადგინდეს მართლა ის ახდენს თუ არა დაავადების გავრცელებას. COVID-19-ის ეგრეთ წოდებული პანდემიის მთელი პერიოდის მანძილზე კორონავირუსის ახალი შტამი არ იქნა გამოყოფილი. გამოყოფილი იქნა მხოლოდ ფრაგმენტი, რაღაც ხელოვნურად შექმნილი, რომელიც მოგვაგონებს SARS-ის მსგავს ვირუსებს. ეს ფაქტია და ამას ვერავინ უარყოფს. ეს კი ნიშნავს, რომ ახალ ვირუსსა და დაავადებას შორის მიზეზშედეგობრივი კავშირი დღემდე დამტკიცებული არ არის. სუფთა სახით არ გამოყოფილი ვირუსის შემთხვევაში მაღალხარისხიანი ვაქცინის შემუშავება და ანტისხეულებზე ტესტირება პრინციპულად შეუძლებელია. ამასთან ინფექციის ანტისხეულებრივი დამოკიდებულების გაზრდების შესახებ მონაცემების გარეშე არ შეიძლება საუბარი ვაქცინების უსაფრთხოებაზე. DNM ვაქცინები შეიცავენ რეალურ საფრთხეს ადამიანის გენომის უკონტროლო რედაქტირებასთან დაკავშირებით. იმისათვის, რომ მოკრებილ და შესავალ იქნას მონაცემები ადამიანის გენომის ცვლილების შესახებ, საჭიროა 15-დან 25 წლამდე და გამოკვლევაში მონაწილეთა სტატისტიკურად სარწმუნო რაოდენობა, რაც არ იქნა გაკეთებული და ვერც იქნებოდა გაკეთებული დღემდე არსებულ არც ერთ ვაქცინასთან დაკავშირებით. ამიტომ ისინი არამც თუ უსაფრთხონი, არამედ პირიქით მეტად დიდი საფრთხის შემცველი არიან ადამიანის ჯანმრთელობისა და სიცოცხლისათვის. იმუნობიოლოგიური პრეპარატების გამოცდის წესების შესაბამისად კლინიკამდელი გამოცდები ეს აუცილებელი სტადიაა. მხოლოდ ცხოველებზე საფუძვლიანი გამოცდის გამოცდათა რამდენიმე ეტაპის გავლის შემდეგ შეიძლება ადამიანებზე გამოცდის ეტაპზე გადასვლა. გამოცდათა მთელი ციკლის ხანგრძლივობამ უნდა შეადგინოს 5-დან 15 წლამდე. არსებული არც ერთი პრეპარატის შემთხვევაში ეს არც გაკეთებულა და ვერც გაკეთდებოდა ამ მონაცემებით. არსებული პრეპარატების გამოცდათა ხანგრძლივობამ არამც თუ წლები, რამდენიმე თვე შეადგინა. ამგვარად არანაირ იმუნოპროფილაქტიკაზე არ შეიძლება იყოს საუბარი. დადგენილი ფაქტია, რომ დაავადებულთა 92%
დამოუკიდებლად განეკურვა. COVID ვირუსით გამოწვეული დაავადების პროფილაქტიკისათვის ვაქცინის შექმნის ინიციირება არ შეესაბამება მიზანშეწონილობასა და აუცილებლობას მთელი რიგი სამედიცინო ნორმების თანახმად. თავად პრეპარატები კი არ შეიძლება იწოდებოდნენ ვაქცინებად, რადგან არავითარ იმუნურ პასუხს არ აყალიბებენ. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება მიმდინარე ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ორიოდე სიტყვით ეს მინდა შევუერთდე ამ განცხადებას. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მე ესე მგონია და ჩვენ ესე გვგონია, რომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ღვთისგაბრძნობილი ადამიანების, ბერების, სასულიერო პირების მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით. მანამ სანამ წავიკითხავდე 1-2 მეცნიერის გამონათქვამს ამ ვირუსთან დაკავშირებით, მინდა წაგიკითხოთ ერთ-ერთი ათონელი ასკეტი ბერის დიონისეს ციტატა მოვიყვანო მისი, ესე ვთქვათ, სიტყვიდან ამ ვირუსთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენს, ესე ვთქვათ, დამოკიდებულებას ძალიან კარგად გამოსახავს. ის ესე ჟღერს: ეშმაკმა აღძრა თავისი მორჩილი და ბრმა იარაღი. ისინი, ვინც ატლანტიკის გაღმა ცხოვრობენ, რათა გაევრცელებინა კორონავირუსი, იმ მიზნით, რომ მსოფლიო დაატერორონ, რათა შეამცირონ მოსახლეობა და რაც მთავარია, გაძარცვონ ხალხები. ეს არის ერთ-ერთი ათონელი ბერის და მე ვფიქრობ, რომ არა მარტო მისი, არამედ ძალიან დიდი უმრავლესობის საღად მოაზროვნე ადამიანების ამ ვირუსის შესახებ. ეხლა მინდა მეც წაგიკითხოთ რამოდენიმე მეცნიერის გამონათქვამები ამ ვირუსის შესახებ. ერთ-ერთი ძალიან ცნობილი მამადავითმა თქვა, რომ ეს არ არის ტიპიური ვაქცინა, რასაც ვაქცინა ქვია, არამედ ეს არის გენური თერაპიის პრეპარატები. ამ საერთოდ ამ გადავარქვათ მიმდინარეობის თუ ამ პრეპარატებზე მუშაობის ფუძემდებელი ერთ-ერთი არის რობერტ მელოუნი. მეცნიერი, რომელმაც სულ ამ წლის 21 წლის წელში 18 მაისს გააკეთა ესეთი განცხადება, რომ მას ბრწყალებში ჟურნალისტმა უთხრა ესეთი რამ, რომ მისი მკვლელობა იგეგმება. ეს არ არის ისეთი გასაკვირი, იმიტომ რომ როგორც ინტერნეტში ვრცელდება ინფორმაცია, რამოდენიმე მკვლევარი ამ საკითხის 20-ში და 21-ში უკვე გარდაცვლილი არის. რა თქმა უნდა, ისინი ვინც რაღაც ამ კორონავირუსის თეორიას რაღაც ცოტა სხვა კუთხით უყურებდნენ. მინდა წაგიკითხოთ ციტატა მისი გამონათქვამიდან, თუ ის რას ფიქრობს ვაქცინაციაზე ზოგადად და კერძოდ იძულებით ვაქცინაციაზე. მე ვფიქრობ, რომ ადამიანებს აქვთ უფლება გადაწყვიტონ, მიიღონ თუ არა ვაქცინა. მით უმეტეს, რომ ეს ექსპერიმენტული ვაქცინებია. ეს ფუნდამენტალური უფლებაა, რომელიც დაკავშირებულია კლინიკური კვლევების ეთიკასთან. მე მაშფოთებს, რომ ვიცი, რომ არსებობს რისკები. ჩვენ არ აგვაქვს წვდომა მონაცემებზე, ხოლო მონაცემების რეგისტრირება არ ხდება იმდენად მკაცრად, რომ შევაფასოთ ეს რისკები. ახლა რო დავფიქრდეთ, ამ ადამიანს არაფერი ისეთი არ გამოცხადებია, ხო? რაღაცა განსაკუთრებული, მაგრამ ნახეთ, ამ აზრის გამოც კი მას მის სიცოცხლეს საფრთხე ექმნება იმდენად, დავარქვათ ამას, ეს კორონა მაფია იმდენად ძლავრად არის და იმდენად მიზანდასახումნი არიან თავიანთი გეგმის განხორციელებაში. COVID ფაშიზმი. ასევე მინდა ერთ-ერთი ფრანგი ვირუსოლოგის ლუკ მონტანია ესეთი ვირუსოლოგი არის, მისი 2000 ესე იგი პროფესორად 2008 წელში მან ნობელის პრემია აიღო შიცის ვირუსთან დაკავშირებით და მანაც მისცა ინტერვიუ ერთ-ერთ გაზეთს COVID-19-თან დაკავშირებით და ნახეთ რას ამბობს ის. მეჩვენება, რომ არავის სურს მეტი იცოდეს ამ ცნობილი ვირუსის შესახებ. მით უმეტეს, რომ თქვენ ტელევიზიით განაცხადეთ, რომ ვირუსი ადამიანის ხელით შეიქმნა. მე ვირუსოლოგი ვიყავი და ახლაც ვარ. ჩვენთვის ცნობილია ეს ვირუსი, თუმცა ეს კონკრეტული ვირუსი განსაკუთრებული ჩანს, რადგან იგი დამუშავდა სხვა ვირუსიდან ნაწილების აღების, ან თუნდაც რაღაც ქიმიური შემადგენლობის საშუალებით. ჩვენ ვიწყებთ სიმართლის გაგებას, ჩადენილი ბოროტების შესახებ.
რატომ გვიშლიან ხელს, რომ უფრო მეტი გავიგოთ ამ შექმნილი ვირუსის შესახებ. თვით ამერიკელი, ფრანგი, ინგლისელი მეცნიერები ამბობენ, რომ ეს ვირუსი ბუნებამ შექმნა. ეს სიცრუეა და ეს მათ კარგად იციან და ჩვენ უნდა ვიკითხოთ, რა არის ამის მიზეზი. პირველ რიგში ის, რომ მათ ფულს უხდიან, რომ მათ თქვან ის, რასაც ამბობენ. და თუ ასე არ იტყვიან, ისინი თავის ადგილს დაკარგავენ კარიერას. თუ კი შეეცდებიან სიმართლე გაიგონ, ვფიქრობ, რომ მასმედიაც ასევე დიდ ზეწოლას განიცდის. ეს ახლა გასაკვირი არ არის, ახლა ყველამ ვიცით ეს ყველაფერი. ერთი სიტყვაც რო თქვა COVID ვირუსთან დაკავშირებით, შეკითხვის ფორმითაც კი პირდაპირ ესე ვთქვათ, იკეტება შენთვის წვდომა ნებისმიერ ადამიანთან. ხა წარმოიდგინეთ, ესეთი დიდი მეცნიერები, ესენი ვერ აღწევენ იმას, რომ თავისი ხმა მიაწვდინონ საზოგადოებას. აი, რამდენად მძიმე ტერორი მიმდინარეობს, საერთოდ კაცობრიობის წინაშე და როგორც თავში თქვით, ამის მიზნები ყველამ ძალიან კარგად ვიცით. და სულ ბოლოს მინდა რომ კვიპროსის ერთ-ერთი ეკლესიის მორფიის ეპარქიის მიტროპოლიტმა ნეოფიტემ ისაუბრა ამის შესახებ და მან თავის სიტყვა ამ ვაქცინასთან დაკავშირებით ესე დაამთავრა და ჩვენ სათქმელს უფრო სწორედ ძალიან კარგად გამოსახავს მისი სიტყვა და მინდა რომ აი ამით დავასრულო ჩემი სიტყვა. აი ეს ასე ამბობს. რაც შეეხება აცრას, გეუბნებით თქვენ. მორფიის მიტროპოლიტი ნეოფიტე არ გაიკეთებს აცრას. ღმერთმა განგანათლოთ თქვენ, თუ როგორ მოიქცევით. მე არ გავხდები ახალი მსოფლიო წესრიგის მოდიფიცირებული პროდუქტი. როგორც არსებობენ მოდიფიცირებული პროდუქტები, ისე ნელ-ნელა გაჩნდებიან მოდიფიცირებული ადამიანები. აი ეს არის ჩვენი პოზიცია, ვფიქრობ, უმრავლესობა მართლმადიდებელი მართლმორწმუნე ქრისტიანების და საღად მოაზროვნე საერთოდ ადამიანების აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ღმერთმა განგვანათლოს ყველა მართლა რომ სწორად მოიქცეთ და არ დაუყვეთ ამ ახალი მსოფლიო წესრიგის ესე ვთქვათ, გავრცელების მოსურნეებს მათ ნებაზე. ერთმა დაგვრჩით. მოგესალმებით. ნამდვილად სწორედ გაუსვავ ხაზს, რომ საღად მოაზროვნე ადამიანების აზრი არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქ ყველა ვხედავთ, ვთანხმდებით, რომ ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა მსოფლიოსი დღეს და მათ შორის ჩვენ ქვეყანაშიც ეს ძალიან აქტუალური თემა არის. ამიტომ სწორი პოზიცია თითოეული ჩვენგანის არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ პირველ რიგში ჩვენი თავები, ჩვენი ოჯახები დავიცვათ და ჩვენი ქვეყანა. მეც ორიოდე სიტყვით წაგიკითხავთ ამონარიდებს, რომელიც მოვიპოვეთ სარწმუნო წყაროებიდან შევაჯამეთ და საინტერესო იქნება თქვენთვისაც დარწმუნებული ვარ. მთელ რიგ ქვეყნებში ახალი კორონავირუსის წინააღმდეგ ვაქცინაცია დაიწყეს დაავადების პიკის დროს, რაც ეწინააღმდეგება სამედიცინო ნორმებს. უკვე პოსტ-მარკეტინგულ გამოცდათა მონაცემებზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ კორონავირუსული ინფექციის წინააღმდეგ ვაქცინაცია ართულებს ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას და არანაირად არ უწყობს ხელს მის გაუმჯობესებას. ვაქცინაციის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა მხოლოდ ევროპაში ოფიციალური მონაცემებით 10,000-მდე შეადგინა, რის გამოც ვაქცინირების მიზანშეწონილობაზე საუბარი მიუღებელია. დაავადების დაბალი დონის, ეს არის 161 მილიონი ადამიანი, ეს არის 14 მაისის მონაცემები ამ წლის. სიკვდილიანობის დაბალი დონის ამ რაოდენობაში არის 0,03%-ზე ნაკლები. შემთხვევებიდან გამომდინარე, თამამად შეიძლება ითქვას, რომ დღემდე არსებული პრეპარატების გამოყენებისას ადამიანის ჯანმრთელობისათვის ზიანის მიყენების რისკი განუზომლად დიდია და მრავალჯერ აჭარბებს მათი გამოყენების ეფექტურობას. მსოფლიოს მრავალი ცნობილი მეცნიერი თუ ექიმი, მათ შორის ნობელის პრემიის ლაურეატი თუ მაღალი სამეცნიერო ცენზის მქონე აკადემიკოსები, პროფესორები, თავად ფარმაგიგანტების პასუხისმგებელი პირები, მიუკერძოლებელი პრაქტიკოსი თუ თეორეტიკოსი ექიმები. მთელ მსოფლიოში განგაშის ზარს სცემენ ვაქცინებსა და ვაქცინაციასთან დაკავშირებით. COVID-19-ის წინააღმდეგ ვაქცინაციის საკითხი ასევე დიდ ვნებათა ღელვას იწვევს საზოგადოებაში, მაშინ, როდესაც შემოთავაზებული ვაქცინების ეფექტურობა
არამც თუ დამტკიცებული არ არის, არამედ პირიქით ვაქცინაციის უკვე გავლილმა პერიოდმა ნათლად აჩვენა, რომ ვაქცინირება მრავალ პრობლემას წარმოქმნის და რიგ შემთხვევებში ადამიანის ჯანმრთელობისთვის მას ზიანის მოტანაც შეუძლია. ეხლა გავრცელდა 2 დღის წინ ქალბატონის შესახებ, რომელმაც მეორე დოზა გაიკეთა და 5 საათში გარდაიცვალა სოციალურ ქსელებში, ყველა შეუძლია ნახოს. ეს საქართველოში მოხდა, დიახ. ერთ-ერთი სკოლის დირექტორზე არის საუბარი. საუბარი მასობრივ ვაქცინაციაზე მიზან შეუწონელია, განსაკუთრებით აღმოშფოთებელია საუბარი სავალდებულო ვაქცინაციაზე. სამართლებრივი თვალსაზრისით ასეთი მოთხოვნა ანტიკონსტიტუციურიც არის. ამ წერილში არ ვეხებით საკითხს ვაქცინაში აბორტირებული ემბრიონის უჯრედული ხაზის გამოყენებასთან დაკავშირებით, რაზეც ადრე არაერთხელ ვისაუბრეთ. ასევე არ ვეხებით მეტად მნიშვნელოვან საკითხს ვაქცინირებისას ადამიანის სხეულში ნანონაწილაკების, ეგრეთ წოდებული ლიპიდურ ნანონაწილაკების შეყვანასთან დაკავშირებით. ეს აღიარა მაგალითად საბერძნეთის ნაციონალურმა ჯანდაცვის ორგანიზაციამ. ამის მოპოვება ამ ინფორმაციის შესაძლებელია სოციალურ ქსელში და ინტერნეტში. ეპიჯექტ სისტემის გენერალურმა დირექტორმა ჯეი უოკერმა CBN News-ის 2020 წლის მაისის ეთერში გასულ გადაცემაში განაცხადა, რომ RFID ჩიპი შეიძლება ჩაიდოს კორონავირუსის ახალ ვაქცინაში სპეციფიური თვალთვალისათვის. ასევე ცნობილია, რომ Bill Gates აქვს პატენტი ტექნოლოგიაზე სახელწოდებით WO20200606, რომელიც ადამიანის თვალთვალის საშუალებას იძლევა. 2021 წლის 28 იანვარს ევროსაბჭომ ხარი დაუჭირა რეზოლუციას, რომელიც კრძალავს სავალდებულო ვაქცინაციას და დისკრიმინაციას იმ პირების მიმართ, რომლებმაც უარი თქვეს ვაქცინაციაზე. კერძოდ, რეზოლუციის მე-7 პუნქტით ანსამბლეა მოუწოდებს წევრ სახელმწიფოებსა და ევროკავშირს უზრუნველყოს მოქალაქეების ინფორმირება იმასთან დაკავშირებით, რომ ვაქცინაცია არ არის სავალდებულო და რომ არავინ არ ექვემდებარება პოლიტიკურ, სოციალურ ან სხვა სახის ზეწოლას, რათა მოახდინოს საკუთარი თავის ვაქცინაცია. თუკი მას ამის გაკეთება თავადვე არ სურს. აგრეთვე უზრუნველყოს, რომ არავინ იყოს დისკრიმინირებული იმის გამო, რომ არის ვაქცინირებული, მისი ჯანმრთელობისთვის შესაძლო რისკების გამო ან იმის გამო, რომ არ ქონდა ვაქცინაციის სურვილი. გაეროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტიერეში გამოეხმაურა პანდემიის დროს ადამიანის უფლებების დაცვის საკითხს. გასული წლის აპრილში გამოქვეყნებულ მის მოხსენებაში აღნიშნულია შემდეგი. მე აღვნიშნე, რომ კრიზისის დროს არ შეიძლება დავივიწყოთ ადამიანის უფლებების შესახებ. იდეა ნათელია, ადამიანი და მათი უფლებები პირველ პლანზე და ყურადღების ცენტრში უნდა იყოს. ზოგიერთ ქვეყანაში კრიზისი რეპრესიული ზომების მიღების საბაბი შეიძლება გახდეს. ჩვენი თვალყური უნდა ვადევნოთ იმას, რომ ყველა საგანგებო ზომა, საგანგებო მდგომარეობის შემოღების ჩათვლით იყოს კანონიერი, თანაზომადი, აუცილებლად არადისკრიმინაციული. ჰქონდეთ კონკრეტული მიზანი და ხანგრძლივობა. ეს არის სიტყვები ანტონიო გუტიერეშის. 2020 წლის ოქტომბერში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში ჩატარდა მონაწილე ქვეყნების ვიდეოკონფერენცია, რის შედეგადაც ასამბლეაში მუდმივმოქმედი კომიტეტი მივიდა დასკვნამდე, რომ COVID-19-მა ნეგატიური ზემოქმედება მოახდინა არა მარტო ადამიანთა ჯანმრთელობაზე, არამედ ადამიანის უფლებების დაცვაზე. ამასთან დაკავშირებით ასამბლეის წევრებმა დაასკვნეს, პანდემიის საპასუხოდ მიღებული ყველა საგანგებო ზომა შეზღუდული უნდა იყოს დროში. მონაწილეებმა მიიღეს 4 რეზოლუცია, ერთ-ერთი მათგანი იყო COVID-19 პანდემიის ზემოქმედება ადამიანის უფლებებზე და კანონის უზენაესობა. ამასთან ასამბლეა აღნიშნავს, ძნელია გაამართლო ზომები, რომლებიც ზღუდავენ აზრის გამოხატვის თავისუფლებას, ინფორმაციაზე წვდომას და მასმედიის თავისუფლებას.
სოფლიოში ტოტალური ცენზურაა შემოღებული ინფორმაციული და ციფრული გიგანტები ბლოკავენ ნებისმიერ ინფორმაციას, რომელიც მათ მიერ შემუშავებული ტრენდის საწინააღმდეგოდ მეტყველებენ. მათ ისინი უბრალოდ ბრჭყალებში ცრუ ინფორმაციად რაც ხავენ და ბლოკავენ. რიგ შემთხვევაში ავტორების სასჯელები დაადეს. ასამბლეა ასევე შეშფოთება გამოთქვა ასამბლეამ ადამიანებზე დაკვირვებისა და თვალთვალის ისეთი ნოვატორული ზომების გამოყენებასთან დაკავშირებით, რომლებსაც შეუძლიათ მონაცემთა უზარმაზარი მოცულობის შეგროვება, რაც კონფიდენციალურობის დაცვას უქმნის პრობლემას. ადამიანის უფლებების ევროსაბჭოს კომისარმა დუნია მიატოვიჩმა ხაზი გაუსვა იმას, რომ უნდა უზრუნველყოთ, ეს არის მისი ციტატა, უნდა უზრუნველყოთ ადამიანის უფლებების დაცვა ყველასთვის. აღსანიშნავია ასევე ისიც, რომ სოფლიოში არნახული ტოტალური ცენზურა მოქმედებს და მრავალ პუბლიკაციას უბრალოდ აქრობენ ინტერნეტიდან. სად არის აქ სიტყვის თავისუფლება და თავისუფლება იმისა, რომ ადამიანმა თვითონ გამოიტანოს დასკვნები, ხო? ეს პროპაგანდა არის ჩვეულებრივი, ცალსახა არის ამის. შეიძლება ცალსახად თქვათ ეს. სულ უფრო ნათელი ხდება მსოფლიო საინფორმაციო გიგანტების მხრიდან ტოტალური მართვისა და კონტროლის მექანიზმების დანერგვა. აი ესაა დღევანდელი მსოფლიოს ნამდვილი აპოკალიპტური სახე. და ბოლოს, ვთხოვთ ხელისუფლებას, არ დაუშვა სავალდებულო ვაქცინაცია. არც ერთი ასაკობრივი ჯგუფისათვის. ვაქცინაციის ნებაყოფლობითობას წინ უნდა უძღოდეს მიუკერძოებელი ინფორმირებულობის დამაკმაყოფილებელი დონის უზრუნველყოფა, ცენზურის მოხსნა, დამოუკიდებელი ექსპერტების პუბლიკაციებსა თუ პლატფორმებისა. აი ეს მინდოდა თქვენთვის გამიზიარებია ეს ინფორმაცია. და ბოლოს ეს მინდა ვთქვა, რომ მადლობა ღმერთს დღესდღეობით ჩვენ გვყავს ხელისუფლება. ყოველ შემთხვევაში გარკვეული ნაწილი ადამიანების, რომელიც წარმოადგენენ ჩვენს ხელისუფლებას, ღვთის მოყვარული, სამშობლოს მოყვარული, ადამიანის მოყვარული, განსხვავებით იმ ფაშისტური რეჟიმისაგან, რომელიც წინა ხელისუფლების სახით არსებობდა. ამიტომ მე მინდა ვთხოვ მათ, რომ მოხდეს შეხვედრები საზოგადოებასთან, ეკლესიის წარმომადგენლებთან, მეცნიერებთან, რომელთაც აქვს განსხვავებული აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, მოხდეს მსჯელობა და მერე მოხდეს გადაწყვეტილებების მიღება. მით უმეტეს, როდესაც საქმე ეხება ადამიანთა საწინააღმდეგოდ წარმოებულ კამპანიას ისეთი ქვეყნისთვის, როგორც საქართველო, ესეთ მცირერიცხოვანი ქვეყნისთვის, ეს არის გენოციდის ტოლფასი. დავფიქრდეთ მეგობრებო ამის შესახებ. ერთმანეთს დაგლოცოთ და გაგვიყვანოთ.